მოგესალმებით, ეს გახლავთ პროექტი თანამედროვე ქართული სათეატრო კრიტიკა, რომელიც ხორციელდება საქართველოს თეატრალური საზოგადოების მიერ, საქართველოს კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტროს მხარდაჭერით, ქართული თეატრის კვლევის ცენტრთან და საქართველოს თეატრის კრიტიკოსთა კავშირთან თანამშრომლობით. ეს გახლავთ ვიდეო დისკუსიების ციკლი. დღეს ერთ-ერთ დისკუსიაში მოვიწვიეთ ჩვენი მომავალი პროფესიონალი კრიტიკოსები, სტუდენტი ელენე შალუტაშვილი და უკვე კურსდამთავრებული მაგისტრანტი, ახლა უკვე ამჯერად სოფო ნადიბაიძე და ჩვენ ვიმყოფებით ახლა საქართველოს თეატრისა და კინოს სახელმწიფო უნივერსიტეტის ბიბლიოთეკაში და მადლობა ბიბლიოთეკის ადმინისტრაციას და უნივერსიტეტს ამ სივრცის დათმობისთვის. და დღეს შევარჩიეთ სადისკუსიოთ გიორგი სიხარულიძის სპექტაკლი სისხლიანი ქორწილი, რომლის პრემიერა სულ რამდენიმე თვის წინ შედგა პანდემიის პერიოდში და ის პირველად დაიდგა სტუდენტებთან ერთად თეატრისა და კინოს უნივერსიტეტში და შემდეგ გადავიდა თუმანიშვილის თეატრის რეპერტუარში. მოდით ვიაპარკოთ ამ სპექტაკლზე და მისი ადგილი ვიპოვოთ თანამედროვე ქართულ სათეატრო რუკაზე. განვიხილოთ ეს სპექტაკლი როგორც მოვლენა თეატრისა და კინოს უნივერსიტეტის სასწავლო თეატრის ისტორიაში და როცა ეს სპექტაკლი უკვე შევიდა როგორც კონკურენტი სრულყოფილი ნაწარმოები თუმანიშვილის თეატრის რეპერტუარში, რა ადგილი დაიკავა იქ. დავიწყოთ ელენე თქვენგან, იმიტომ რომ რეცენზიაც კი გაქვთ დაწერილი ამ სპექტაკლზე. დიახ, ალბათ პირველ რიგში მას უნდა გამოსვათ ხაზი, რომ ეს არის საკურსო სპექტაკლი. ეს არის მათი პირველი გამოსვლა ამ სახეობების გამოსვლა სცენაზე. ასე რომ ვთქვათ, პირველი სერიოზული როლები, რომლებიც მათ აითვისეს და რომლებიც შეასრულეს. შემდეგ უკვე მე ვფიქრობ, ძალიან დიდი პასუხისგებლობა იყო ეს მათთვის, როდესაც ეს სპექტაკლი გადაიტანეს თუმანიშვილის თეატრში, რადგან ეს თეატრი ძალიან დიდ ისტორიას ატარებს საქართველოსთვის და ძალიან მნიშვნელოვანი თეატრი არის ჩვენთვის, თავისი ისტორიიდან გამომდინარე და თავისი ტრადიციებიდან გამომდინარე. მე პირადად ვფიქრობ, რომ ამ თეატრის ერთ-ერთი ყველაზე დიდი სავიზიტო ბარათი ყოველთვის იყო გუნდური მუშაობა და ანსამბლურობა, რაც ვფიქრობ, რომ ამ სპექტაკლმა სავსებით გაამართლა. იმხრივ, რომ საკმაოდ იშვიათი არის სტუდენტური სპექტაკლები, როდესაც აი ასეთი დონის ანსამბლურობას აღწევს, მით უმეტეს, როდესაც ეს არის საკურსო, არამც თუ სადიპლომო. და მე ვფიქრობ, აი სწორედ აი ეს ანსამბლურობა არის ამ სპექტაკლის ერთ-ერთი გამორჩეული თვისება, რომელიც არ არის მხოლოდ სამსახიობო შესრულების მხრივ, არამედ აი სცენოგრაფიაც, მუსიკალური გაფორმებაც და უკრავლო ყველაფერი, რაც სპექტაკლს გააჩნია, ერთიანობაში მოდის და ზუსტად ეს არის პირადად ჩემთვის აღსანიშნავი ამ სპექტაკლთან ერთად. სოფო, რას ფიქრობს ამასთან დაკავშირებით? იმიტომ რომ ერთის მხრივ ეს არის კლასიკა და ჩვენ ნახეთ კლასიკის განსხვავებული ინტერპრეტაცია, რაღაცა მართალია დატოვებული არის ატმოსფერო, რომელიც ფედერიკო გარსია ლორკამ შექმნა ამ პიესაში, პიესისთვის, მაგრამ მაინც არის ინტერპრეტირებული, თუნდაც იმიტომ რომ შემცირდა სპექტაკლი, ხო? ანუ ქრონომეტრაჟი შემცირებულია, პიესა საკმაოდ დამონტაჟებულია და რას ფიქრობ, მისი ადგილი ქართული თეატრის მოქმედ რეპერტუარში და როგორც სტუდენტური სპექტაკლი თეატრისა და კინოს სასწავლო თეატრის ისტორიაში, რა ადგილი უჭირავს? პირველ რიგში ვიტყურა ბატონ გიორგი სიხარულიძეს, ნამდვილად სწორად აქვს თავიანთი სტუდენტებისთვის შერჩეული პიესა სისხლიანი ქორწილი, იმ თვალსაზრისით რომ პიესა ყველანაირ საშუალებას გაძლევს, რომ ძალიან დიდი გამოცდილება მიიღო რეალურად ამ სფეროში, მით უმეტეს ჩვენ საუბრობ დამწყებ მსახიობებზე, რომლებსაც ჯერ კიდევ მუშაობის პროცესის მონაწილენი არიან, სწავლობენ მეტყველებას, სწავლობენ მოძრაობას, ხო? აი თითქოს ამ სპექტაკლმა რაღაცნაირად ძალიან დიდი პერსპექტივა მისცა მათ სტუდენტებს იმ თვალსაზრისით, რომ აჩვენა მათი შესაძლებლობები. კი, აჩვენა მათი შესაძლებლობები. რომ თურმე რაღაც უსწავლიათ ამ უნივერსიტეტის კედლებში. კი, ნამდვილად გეთანხმები. თან ასე ვთქვათ, წინაპირობაც არის, ეს ერთგვარი რაღაცნაირი წინასწარი პროგნოზია შემდგომში ვინ რისი გამკეთებელი იქნება. რაღაცნაირად ესე ჩვენი ცდილება დამრჩა, რომ აი თითქოს ეს არის რაღაცნაირი ერთგვარი დაწყებითი რეზულტატი, რომელიც ნელ-ნელა გაგრძელდება, ანუ როგორ გამითარდება ეს ნამდვილად არავინ არ ვიცი, დაც თავად
სტუდენტებმა, მაგრამ უკვე ჩანს აი ეს პროცესი, ეს ნიშანთვისებები, რაც თითოეულ დამწყებ სტუდენტს ახლებს, სტუდენტმა მსახიობმა წარმოაჩინეს სცენაზე. Და ეს ერთგვარი ძალიან კარგი ხერხი არის, როდესაც ბატონმა გიორგი სიხარულიძემ გადაწყვიტა, რომ ამ პიესაზე იმუშავოს სტუდენტებს. აი მაგალითი რომ მოვიყვანოთ დღევანდელ ჩვენ დანარჩენ სხვა სადადგმო სპექტაკლებთან დაკავშირებით, სტუდენტურ სპექტაკლებთან დაკავშირებით, აქ ყოველთვის არის პრობლემა ტექსტის პირველ წყაროს შერჩევის და შემდეგ სცენაზე გადმოტანის და აი ამის ამოქმედების. და რომ შევადარო ბატონ გიორგი სიხარულიძის სპექტაკლს, მან ზუსტად განსაზღვრა ის მოცემულობა, შეუქმნა დამწყებ მსახიობებს, რომ აი ზუსტად სწორად უპასუხონ არსებულ რეალობას და გაიზარდნენ პროფესიულად, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. მაყურებელმა რო იცოდეს, მათთვის მინდა გავმარტო, რომ საერთოდ როდესაც სასწავლო თეატრში, სასწავლო პროცესის შედეგად იქმნება გარკვეული მხატვრული პროდუქტი, იქ რეჟისორი არ უნდა კეკუცობდეს ხოლმე, ამოცანა მას აბსოლუტურად სხვა აქვს, თავარია წარმოაჩინოს სტუდენტების სწავლის შედეგი. ეს პრობლემა სულ დგას, რაც კი საერთოდ შეიქმნა ეს უნივერსიტეტი, იმიტომ რომ ძალიან დიდი რეჟისორებით გამდნენ აქ უნივერსიტეტში სტუდენტებთან სპექტაკლებს და მათაც კი ავიწყდებოდათ მთავარი ამოცანა, რომ მთავარია წარმოაჩინოს სტუდენტი და არა ის, თუ როგორი დიდი და მასშტაბური მოაზროვნე რეჟისორი ხარ შენ. მე მგონია, არ ვიცი თქვენ დამეთანხმებით თუ არა, ბოლო პერიოდის დადგმულ სასწავლო სპექტაკლებს შორის ეს სპექტაკლი სისხლიანი, ქორწილი, გიორგი სიხარულიძის ერთ-ერთი გამორჩეული ამ თვალსაზრისით, სადაც რეჟისორიც ჩანს და ამავდროულად ჩანს მომავალი თაობა და მათი პერსპექტივა, სტუდენტები და რა ვიცი, იზიარებთ თუ არა ჩემს ამ მოსაზრებას, ეს მაინტერესებს, ელენე პირველად შეკითხა. კი, აი ზუსტად ანსამბლურობა, როდესაც ვახსენე, ერთ-ერთი ზუსტად ეს იყო, რომ რეჟისორიც ყველანაირად ხელს უწყობდა მსახიობებს იმისათვის, რომ მათთვის რაც შეძლებოდა კომფორტული გარემო შეექმნა. ძალიან სასიამოვნო მუშაობის პროცესი ქონოდათ და თქვენ ახსენეთ ტექსტი, ეს არის ფედერიკო გარსია ლორკას პიესა, რომელიც გახდებოდა საკმაოდ სიმბოლური. მასში ძალიან სიმბოლისტური პიესა არის და საკმაოდ ბევრი პლასტი არის იქ, რომელიც ასე რომ თქვათ, არც ისე მარტივი არის სცენაზე გადმოსვეტანის. მით უმეტეს, რომ ეს არის ძალიან დიდი ტექსტი, ეს არ არის რაღაც მცირე პიესა, არამედ საკმაოდ რთულიანად დაწერილი პიესა არის. განსხვავებით სიტყვაზე ბერნარდ ალბას სახლიდან, იმიტომ რომ ეს არის მართლა ძალიან ძლიერი პიესა და მე პირადად ვფიქრობ, რომ რეჟისორის ერთ-ერთი უმთავრესი ღირსება იყო აქ ის, რომ მან მოახერხა, რომ აი მიუხედავად იმისა, რომ აი ტექსტი ძალიან ბევრი სიტყვა მოიღო ტექსტიდან, მან აი ის მთავარი ხასიათი, რომელიც ამ ტექსტში იყო, მთლიანად გადმოიტანა სცენაზე. და მიუხედავად იმისა, რომ აი ეს სიმბოლური ნიშნები, როგორც არის მათხოვარი პიესაში, იგივე როგორც მთვარე და ეს რაღაც საკრალური ნიშნები, რომელიც იყო, ერთი შეხედვით ამაღებული არის და ჩვენს ესე ცალსახად ამ ყველაფერს ვერ ვხედავთ და საერთოდ არ არის ნახსენები ამ სპექტაკლში ეს ყველაფერი, მაგრამ თვითონ სპექტაკლი თავისთავად ძალიან ბევრ სიმბოლოს ატარებს. აი თუნდაც ეს არის ფორთოხლის რტო იქნება, თუ იქ გაბზარული სარკე და თვითონ სპექტაკლის ეუფერი, რომელშიც არის იქ კიდე ერთი ძალიან საინტერესო მიზანსცენარი, რომელიც მე პირადად ძალიან მომეწონა, როდესაც ლეონარდო და სიძე იღუპებიან, ამ დროს ლეონარდოს მეუღლე თეთრ ბაფთას იშორებს იხსნის და ეს ყველაფერი ხდება ჩრდილის ფონზე და ასე რომ ვთქვათ, ერთი შეხედვით მარტივი შესამჩნევი არ იყო, იმიტომ რომ ეს მეორე თუ მესამე სპექტაკლზე შევამჩნია მე პირადად და ეს პატარ-პატარა დეტალები მთლიანად ქმნის ძალიან დიდ ერთიანობას სპექტაკლში და თავად მსახიობებს უქმნის ძალიან კარგ გარემოს და შესაბამისად მსახიობებს უკვე სხვანაირად მუშაობენ და მსახიობების მუშაობაზე მინდა გავამახვილო კიდე იმ ხრუყურადღება, რომ მომზადების პროცესი ამ სპექტაკლის იყო ასევე ძალიან საინტერესო, რა მხრივ, რომ ბატონმა გიორგი სიხარულიძემ მისცა სტუდენტებს იმის საშუალება და შეუქმნა ის გარემო, რომ მათ ძალიან ახლოს ემუშავათ ასევე ესპანურ ტრადიციებთან.
არი თუ არა თუმანიშვილის თეატრის რეპერტუარში კონკურენტუნარიანი ეს სპექტაკლი, გავიგეთ ალბათ მეთანხმები, რომ სასწავლო თეატრში დადგმულ ალექსეძის სახელობის სასწავლო თეატრში დადგმულ სპექტაკლებს შორის კი ბატონო არის გამორჩეული, მაგრამ რამდენად უწევს ის კონკურენციას თუმანიშვილის თეატრის რეპერტუარში არსებულ სპექტაკლებს? დაგეთანხმები, რომ ნამდვილად უწევს კონკურენციას და არგუმენტებითაც განმამტკიცებ ამ ჩემ აზრს. პირველი ის, რომ ზოგადად ლორკა ყოველთვის ეხებოდა ეროვნულ დრამატურგიას. ეროვნული დრამატურგია მისთვის იყო პრიორიტეტი. აი მის თუნდაც მის შემოქმედებაში ყველაზე მკაფიოდ არის აღწერილი ის რაღაც ესპანური გრაციონალიზმი და ის ესპანური კულტურის ტემპერამენტი, რო კითხულობ, ლირიულია მთლიანად თავის შემოქმედებამ, იმიტომ რომ ის არა მარტო დრამატურგი იყო, ის პოეტიც იყო პირველ რიგში და შემდეგ დრამატურგი იყო, ძალიან მნიშვნელოვანია. აი ამის ზუსტად ჩავლება ამ ყველაფერში და გადმოტანა სცენაზე საკმაოდ რთულია, ძალიან დიდ კვლევას და ძიების პროცესს მოიცავს და რატომ ვამბობ, რომ კონკურენტუნარიანია ეს სპექტაკლი სხვა სპექტაკლებისგან განსხვავებით, რომ აი ეს ეროვნული დრამატურგია, რაც ჩვენ დღეს ძალიან ვეპოტინებით და ნაკლებად არის ჩვენ ქართულ რეალობაში ეროვნული დრამატურგიის განვითარება, იმ თვალსაზრისით ვამბობ, რომ ჩაგეძები, ვერ ვიგებ, რას ნიშნავს ეროვნული დრამატურგია. აი ესპანური კულტურის ან იქაური ესპანური ეროვნული რაც არის მათი. ხო, ანუ ავთენტურობა, ხო? ის ატმოსფეროს შეტანას გულისხმობთ, გასაგებია. ის ავთენტურობა, რომელიც არა მარტო იმ მიკრო სამყაროს მოიცავს, არა, ეს მასშტაბური უფრო გლობალური პრობლემებისგან შედგება ეს სპექტაკლი. ხო, შეიძლება კონკრეტული იყოს, მაგრამ ის ზოგადდებოდეს. კი, ან კონკრეტულია, შეიძლება თავიანთი ტრადიციების თვალსაზრისით, ან რიტუალების თვალსაზრისით, მაგრამ ზოგადდება ხო თემატიკის თვალსაზრისით. აი ეს ყველაფერი, რომ გადმოიტანო სცენაზე და მithumetes დამწყებ მსახიობებთან ერთად, გაამართლო რეჟისორმა ის რისითქმაც ქსურს, ძალიან რთულია და მე ერთ საოცრებულად ვიტყვი, რომ ერთი სტუდენტი გოგონა ანა ბერელაშვილი, რომელიც დედის როლს თამაშობს, ნუ მას დუბლიც ყავს ნანუკი მაკრახიძე, მაგრამ ნუ ამ შემთხვევაში ანაზე გავამახვილებ ყურადღებას იმ თვალსაზრისით, რომ აი ეს ტემპერამენტი, რაზეც წეგან თქვი, იმხელა ტემპერამენტის, აი ატმოსფეროს, აი იმხელა მუხტს გადლებს თავიდან ეს პატარა ჯერ დამწყები, პატარა გოგონა მსახიობი. რომ მე ვფიქრობდი, რომ ამას ხო გამოცდილება ჭირდება, მშვიდარი დედის როლი ითამაშოთ, ან ესეთი დომინანტი იყო ოჯახში, აი ამხელა ტრაგედია გქონდეს თან ტვირთად და თან ამას ყובה შენ 15 წლის შემდგომ იხსენებს თავის ტრაგედიას და ერთი საინტერესო ფორმა თვითონ რეჟისორს მოძებნილი, რომ ინტერვიუს სახით საუბრობენ დედა და თვითონ გიორგი სიხარულიძე და იხსენებენ განმუმის ცხოვრებას და უკან თამაშდება სპექტაკლი. ხო, ესეც საკმაოდ რთული ამოცანაა მსახიობებისთვის გადასაჭრელი, იმიტომ რომ სხვადასხვა ეპოქებში უწევთ მათ განხორციელება თავიანთი როლების, ხო? და რთულია, ცხადია. მეც დავამატებდი. იმას ვიტყვი, რომ ანას აი ეს მუხტი იმდონამდე გადამდები იყო თითოეული სტუდენტისთვის, რომ რაღაცნაირად ვფიქრობდი კიდევაც, რომ იმდონამდე ორგანული იყო, რომ შეუძლებელი იყო მას პარტნიორობა არ გაგეწია მისთვის. აი მხოლოდ რაღაცნაირი ის ჰქონდა, დინამიზმი ჰქონდა, შინაგანი და რაღაც, რომ აი ხო ჩანდა ხა ვინ როგორ რამდენ დამართლებდა თავის პერსონაჟს, მაგრამ მიყავდი, ბოლომდე მიყავდი ანას. ბოლომდე გვერდში გედგა, გეხმარებოდა მიუხედავად იმისა, რომ სრულიად აი მშვიდი იყო, სრულიად გაწონასწორებული იყო, არაჭარბებდა, რთულია, მართლა რთულია. მე ვამბობ, რომ ამ პიესას არის ორი მხარე აქვს და ამ პიესას ორი მხარე აქვს. ერთი მხარე ის არის, რომ სამუშაო თვალსაზრისით ნამდვილად კარგი მასალა, მაგრამ ბევრ იქ ვინც თამაშობდა თვითონ სპექტაკლში, ბევრს გაუჭირდა კონკრეტული სცენის გამართლება. იმ თვალსაზრისით, რომ აქ ძალიან დიდი დრამატიზმი, აქ ძალიან დიდი მოვლენები ხდება, რომლის გამართლებაც შენ თუ არ გაამართლე და რაღაც წამიერა ცოტა ზედაპირულად შეეხე აი შენ პერსონაჟს და ან გადააჭარბე ამ პირიქით და აკლე, ძალიან რთული, არ გამართლება და ჩავარდება სცენა. აი ძალიან კარგი, ახლა შემიძლია რომ ჩაგეძიო კიდევაც, რომ რაღაცნაირად
ჩვენ გავცეთ გარკვეული რეკომენდაციები, ჩვენი აზრი გამოვთქვათ, რომელიც იყოს უფრო მკაფიო შემდგომში გასათვალისწინებლად, თუნდაც მონაწილე ამ სპექტაკლში მონაწილე მსახიობებისთვის. აი, უფრო კონკრეტულად რო ვილაპარაკოთ, დამკაფიოთ, რა იყო გამოსასწორებელი და ვინ კონკრეტულად ვერ შეძლო ამ სახეების ისე გამოკვეთა, როგორიც ეს რეჟისორმა თხოვა მათ და დაავალა. გამოყოფს ამ პერსონაჟს, ესა ის მოახლე სარძლო, ვინც არის და თვითონ ლეონარდო, მთავარი პერსონაჟი, მისი ცოლი. ვისაუბრებ ამ სამ პერსონაჟზე. ისინი არიან, მათ ყავთ დუბლები, დუბლიორები ყავთ, თუმცა მე რამდენიმე სახელს და გვერდსაც დავასახელებ, რჩევის თვალსაზრისით. ანანო ლომიძე, რომლის პერსონაჟით საკმაოდ რთული სათამაშოა, იმიტომ რომ ის არის ერთ-ერთი პერსონაჟი, რომელიც ყველაფერს ხედავს, ყველაფერი იცის და შესაბამისად საკმაოდ რთულია რაღაც ბეწვის ხიდზე გასავლელი როლია, იმიტომ რომ არც მწვადი უნდა დაწვადა, არც ჯამბური უნდა დაწვადა. როდესაც მას ჰქონდა რაღაცა კონკრეტული სცენები, თუნდაც სარძლოსთან, თუნდაც სასიძოსთან, აი, იცით რა დამაკლდა? უფრო მეტი ორგანულობა და სიმართლე. თითქოს თავისუფალი პერსონაჟია, ასე თამაშობს, მაგრამ ეს თავისუფლება იმ დონემდე რთულია, რომ მაყურებლამდე მიიტანო, რომ ამის გააზრება და გატარება არის თავიდან ბოლომდე აუცილებელი. და უფრო მეტად ვისურვებდი, რომ უფრო მეტად ორგანულ იყოს და უფრო მეტად გაიაზროს, რა პერსონაჟს თამაშობს. ეს აუცილებელი. სარძლოზე ვიტყვი, რომ ანა ბანძელაძე, ვინც ასრულებს, აქ დუბლები არიან, მე კონკრეტულად ანა ბანძელაძის ნათამაშები მაქვს ნანახი სცენაზე და შესაბამისად ამაზე ვისაუბრებ. საკმაოდ რთული როლი აქვს მასაც შესასრულებელი და უკვე ბოლოსკენ, როდესაც უკვე მას გარდაიცვლება საყვარელი ადამიანი და უკვე ეს დუელი რო დასრულდება, აი საკმაოდ რთული სცენაა, როდესაც აი როგორ ვარდება და აი როგორ დგება, ხო? აი საკმაოდ რთულია და აი ეს ადგომა ისეთი ძაფრი უნდა იყოს, რომ აი ყველაფერი უნდა იტყობოდეს და ის დამაკლდა, ის მისი შინაგანი მუხტი დამაკლდა, რაც მთლიანად აი სპექტაკლთან გასდევს, იმიტომ რომ ამას სჭირდება გამოცდილება და აი მაგას მანამდე აღნიშნე, რომ ორი მხარე აქვს ამ პიესას, ერთი რომ გამოცდილება უნდა გქონდეს და მეორე რომ მას არის თვალსაზრისით მართლა ძალიან საინტერესო სამუშაოა თვითონ პიესა. და მესამე ლეონარდო. ლეონარდოს ცოლზე ვიტყვი, ლიზა რუხაძეზე. ლიზასაც ყავს დუბლიორი ქეთევან მუმლაძე, თუმცა ამ შემთხვევაში ლიზაზე გამახვილა ყურადღების, იმიტომ რომ მის თამაში მაქვს ნანახი. ლიზას მართლა აქვს ორგანულად მორგებული, თუმცა როლი, თუმცა მე დამაკლდა მისსა და თავის ქმარ შორის, ლეონარდო შორის, აი ეს რაღაც კონტაქტი, ეს პარტნიორული შეგრძნება, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია. ანუ გამომდინარე არა პერსონაჟებიდან, არამედ თეატრალური ფორმიდან გამომდინარე, ხო? მიმართ პასუხი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ხო? ანუ ეს ხომ არ არის ისეთი სპექტაკლი, რომ აქ ფორმა იყოს დომინანტი, ხო? აქ ყველაფერი თეო კუპიანძე, სცენოგრაფი, სცენოგრაფმა კლიენტ შეეცადა, რომ მინიმალისტური ყოფილიყო სცენოგრაფია. ერთადერთი რაც აი ყველაზე ისეთი სიმბოლური დატო, ეს არის ყვითელი კედლები, რომელიც იმ პერიოდში ზოგადად და ზოგად ესპანური კულტურისთვის ყვითელი კედელი ცეცხლთან ასოცირდება ასოციაციურად, ხო? ეს ყვითელი კედელი სრულიად საკმარისი არის, რომ თქვას ყველაფერი, რისი თქმათ სურდა ლორკას და ნუ შემდგომ უკვე რეჟისორს, მაგრამ აქ ახლა ამ შემთხვევაში ყველაზე დიდი მისია აკისრიათ მსახიობებს. ამ სახიობებს მიყავთ, ამ სახიობებს არანაირი დამხმარე რეკვიზიტი და აღჭურულობა არ აქვთ ამ შემთხვევაში. ისინი არიან წამყვანი ფიგურები, ისინი პასუხობენ ერთმანეთს, ისინი მოქმედებენ. ანუ მთავარი არის სცენაზე ურთიერთობა. ურთიერთობა და ეს ურთიერთობა მე დამაკლდა რაღაც გარკვეულ სცენებში. გასაგებია. აი ელენე მოწოდა ამ სპექტაკლზე, როდესაც რეცენზია დაწერა, ცეცხლოვანი სპექტაკლი. მთელი სპექტაკლი ცეცხლიანთია თუ არის მომენტები, სადაც მინელდება ეს ცეცხლი? ჯერჯერ შეიძლება სოფოს გარკვეულ კი რაც საკვირველია არ დავეთ ახმარ მსახიობთან იმერთებაში. მე პირადად ვფიქრობ, რომ იგივე ანანოლომიძემ, იგივე ანა ბანძალაძე სამწუხაროდ მე არ მინახავს და ვერაფერს ვერ ვიტყვი, მე ნოცალბაშიძის შესრულება ვნახე. იგივე ანანოლომიძემ და იგივე ლიზა რუხამძემ ძალიან დიდი განვითარება
აჩვენეს ზუსტად აი ამ სპექტაკლში. და რამხრივ, აი მე ვერ დაგეთანხმები მაგალითად რაში, რომ ანანოსის მოახლე არის თავისუფალი პირიქით, ეს არის ძალიან დიდი ტრაგიზმის მატარებელი ადამიანი, რომელიც აი ნელ-ნელა ანანო მოახერხა ის, რომ უფრო და უფრო ტრაგიკული გახადა ამ გოგოს, აი ეს მართლა ის, რომ ფაქტიურად სიცოცხლე არ აქვს და ყველა მის იგი უკვე განწირული არის იმისათვის, რომ მას არც არავინ მოიყვანს მცოლად და მთელი ცხოვრება უნდა იყოს მოახლე. აი ზუსტად აი ის მომენტი, როდესაც სუფრის და ქორწილის სცენა არის, როცა ამბობს, რომ მე საცეკვად არავინ გამიწვევსო. აი ზუსტად აი აქ ვფიქრობ, რომ ყველაზე მეტად გამოიხატება მისი შინაგანი მდგომარეობა ამ თავისი პერსონაჟის და ამ სცენას ეტყობა თვითონაც დაიჭირა ძალიან კარგად და ძალიან სწორად განავითარა შემდეგ შინაგანი დინამიკით. ეს რა თქმა უნდა ჩემი აზრი არის. და რა შეეხება ლიზას, აი ლიზა რუხაძესაც იგივეს ვიტყო, რომ ლიზამაც მოახერხა, იმიტომ რომ მე პირადად პირველად როცა ვნახე, პირველად ვნახე ქეთევან მომოაძის შესრულება, მეორედ ვნახე ლიზას შესრულება და რა მომეწონა დუბლებს შორის, ის რომ ჩანდა თვითონ სცენაზე, რომ ძალიან ეხმარებოდნენ ერთმანეთს პერსონაჟის პორტრეტის შექმნაში და ამ ხატური სახის წარმოჩენაში, იმიტომ რომ აშკარად არ შეუწყვეტია ამ გოგოს მუშაობა და მერე და მერე კიდევ უფრო განავითარა. მე 4-ჯერ ვნახე სპექტაკლი და აი მესამე დროცა ვნახე ლიზა, უკვე ძალიან გაზრდილი იყო და ძალიან ორგანული იყო და ზუსტად აი ეს ინტიმი, რაზეც ჩემი საუბრე ცოლსა და ქმარს შორის, აი თავდაპირველად მეც ვერ ვიგრძენი და ერთგვარად წოდებულად აი ერთი შეხედვით ეს მომეჩვენა, რომ ხელოვნური იყო. ხელოვნურს არა, აი ვერ ხვდებოდი ამ ქალის აგრესია საიდან მოდიოდა და მე უკვე ისეთი ვერსია შემოგთავაზა ლიზამ, სადაც გულში მას მაინც უყვარს ეს თავისი მეუღლე და აი ზუსტად აი ეს წყვეც მას ძალიან გულს და აი ეს რაღაც ქალური შური, რომელიც გააჩნია მას საერთოდ მიმართ, ძალიან ზუსტად გადმოსცა მან. უშუალოდ სცენოგრაფიაზე მინდა რომ დაგეთანხმო, რომ ეს არის მართლა ძალიან კარგი სცენოგრაფია და ყვითელი ფერი არის ძალიან მნიშვნელოვანი, როგორც შენახნიშნე რამხრივ. რომ ყვითელი ფერი არის ზოგადად ფერთა სიმბოლიკაში ერთ-ერთი ყველაზე საკრალური ფერი, რადგან მას ორი უკიდურესი საწყესი გააჩნია. და ზუსტად ის ტონები, რომელიც იყო ყვითელი ფერის არჩეული, აი ორ უკიდურესში ასგულისხმობ, ერთი არის ეს ბედნიერების ფერი, მეორე მუდმივი განგაშის ფერი. და ზუსტად აი ეს ფერი, რომელიც იყო ის ტონები, რომელიც იყო არჩეული, ეს ზუსტად აი იმ განგაშის სიმბოლოს წარმოადგენს, რომელიც არსებობს ამ ფერთა სიმბოლიკაში. და რაც შეეხება დინამიკას ამ სპექტაკლის, აი ეს რაღაც ისეთი სპექტაკლი არის, რომელიც აი ცეცხლის ახალ-ახალი კერები ნელ-ნელა რომ ჩნდება და აი ნელ-ნელ კიდე უფრო და უფრო დინამიკური ხდება. თავდაპირველად ეს არაჩვეულებრივი გადაწყვეტილება იყო ჩემი აზრით გიორგი სიხარულიძის, ბატონი გიორგისგან, რომ აი ის რაც არის ზოგადად ლორკას პიესებში, რომ თავიდანვე არის აი ეს განგაშის მდგომარეობა, რომ გარდაუვალი ტრაგედია მოხდება. აი ზუსტად აი ეს ფორმა, რომელიც მან აირჩია თავდაპირველად, რომ სპექტაკლის ბოლომდე რომ ესაუბრება შუ მოკლ დედას, აი ზუსტად აი ეს ამძაფრებს მთლიანად აი ამ განგაშის მდგომარეობას და ფიქრობ, რომ აი ეს ცეცხლის კერები მართლა ნელ-ნელა ჩნდება და კიდე და კიდე უფრო და უფრო ემატება და შესაბამისად ეს არის მართლა ბოლოს განცდები, რომ ეს სპექტაკლი რაღაც ნაპერწკლებს ხვრის, იმდენად ენერგიული არის და მინდა ზუსტად კიდე რახან ეს ენერგია ვახსენე, აღნიშნა, რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის ეს სპექტაკლი ენერგეტიკის თვალსაზრისით და ძალიან ემოციური არის, კარგად ვიცით და გამოვცადეთ კიდეც. ძალიან მნიშვნელოვანი არის ეს პოსტპანდემიურ ვითარებაში, იმიტომ რომ ადამიანები, რომლებიც მივეჩვიეთ ხოლმე ინფორმაციის დონეზე ყოფნას და აი ინფორმაციას და ანალიტიკას დაჯერებას, აი მართლა ჰაერივით დაგჭირდა ის, რომ თეატრში მოსულიყავით და არა მონოტონური საუბარი, არამედ მოქმედება, ძალიან დიდი უნება და ძალიან დიდი მართლა ფატალური სიყვარული რომ დაგვენახა. და ეს მე პირადად ვფიქრობ, რომ მაყურებლისთვის ძალიან საჭირო იყო.
არაკლი ამ სპექტაკლს მაყურებელი, მაყურებელში ძალიან დიდი სიყვარული გამოიწვია ამ სპექტაკლს, მას სულ არჩლაგები მიდის და თან ისეთ თეატრში, სადაც სულ ვარსკვლავები ელოდებიან სცენაზე და მიდის მაყურებელი და იქ ვარსკვლავები არ ხვდებიან, სრულიად დამწყები, მათთვის უცნობი, არაპოპულარული მსახიობები. რომლებიც ვარსკვლავებით ბრწყინდავენ. შეიძლება. უბრალოდ ბოლო კითხვა და ამით დავასრულოთ ჩვენ დიალოგი. ნახეთ, ამ სპექტაკლმა წარმოაჩინა, რომ 4 წლის მანძილზე სტუდენტებმა ისწავლეს მოძრაობა, დახვეწეს თავიანთი მეტყველება, ისწავლეს როგორ უნდა გარდაისახო და შექმნა გმირი. ზოგმა კარგად, ზოგმა წარმატებულად, ზოგმა წარუმატებლად, ზოგმა რაღაცა აქვს სისუსტეები ამ სწავლის პროცესში შესაძლოა და ასევე მათ ისწავლეს როგორ უნდა კარგად იმღერო და იცეკო. კი ბატონო. მაგრამ გიორგი სიხარულიძეს ეს სპექტაკლი სტუდენტებთან კი არა, თუმანიშვილის თეატრის მსახიობებთან რო დაედგა, იგივე ფორმას აირჩევდა და იგივე ხერხს, რითაც ეს მუშაობს, როგორ გონიათ? მე ვფიქრობ, რომ იგივე ხერხს არ აირჩევდა. მე ვიტყურატებ განმარტავს. ჯერ ერთი რო აქ რეჟისორს სხვა ამოცანა აქვს, ხო? აქ ხო, რა თქმა უნდა, სტუდენტების წარმოჩენა. ეს წარმოჩენა აქვს მნიშვნელოვანი და მათი შესაძლებლობების წინ წამოწევა და წარმოჩენა, ვის რა შეუძლია და ამდენი 3 თუ 4 წლის განმავლობაში რა გამოცდილება მიიღეს. იმიტომ რომ იქ არის სპექტაკლში ერთ-ერთი პერსონაჟი გიორგი ტარაზე უკრავს და მღერის ესპანურ სიმღერას და ჩანს მისი შესაძლებლობა რამდენად კარგად უკრავს და რა საინტერესო ხმა აქვს და ეს ჩანს იქ მოძრაობა, პატარ-პატარა საცეკვაო ნომრები არის. ну, აქ ძალიან მნიშვნელოვანია ეს, ხო? მათი შესაძლებლობები, რომ რამდენად რა ისწავლეს. აი, თუ შეიძლება რა დავა კონკრეტოდ, ან თქვენ იმას გულისხმობთ, რეჟისორმა ასე რომ თქვა და ეს ფორმა, რომელიც მან აირჩიეს, მისგან გამომდინარე იყო თუ გაუწია მან ანგარიში, ასე რომ თქვა, ახალგაზრდა მსახიობს. მე მგონია, რასაკვირველია, რომ სწორედ ეს გაითვალისწინა, რომ ანალიტიკაზე, რომელზედაც ჩვენ ვისაუბრეთ, რომელიც მე პირადად დამაკლდა ამ კონკრეტულ სპექტაკლში და გასაგებია რატომაც, იმიტომ რომ როლებს ასრულებენ საკმაოდ რთულ როლებს გამოუცდელი ახალბედა მსახიობები, როდესაც თუ იმ შემთხვევაში გიორგი სიხარულიძე იმუშავებდა გამოცდილ პროფესიონალებთან, რომელიც არაკლია თუმანიშვილის თეატრზე და ფაქტობრივად მგონი პირველი თეატრი ამდენი ვარსკვლავი რომ არის ერთ თეატრში თავმოყრილი, იქ უფრო სხვა სამუშაო პროცესი იქნებოდა და სხვა სიღრმე იქნებოდა. მე ვფიქრობ, რომ ეს ზუსტად ის სპექტაკლი იყო, რომლის დადგმა აშკარად თავად ბატონ გიორგი სიხარულიძეს ძალიან მინდოდა. ამ შემთხვევაში გულისხმობ აი იმ შემოქმედებით სურვილს, რომელიც ადამიანს და შემოქმედს თავის და დამოუკიდებლად უჩნდება. და მგონია, რომ აი თვითონ ეს გადაწყვეტა ფორმის, რომელიც მას ჰქონდა, იყო მთლიანად მისგან გამომდინარე და მე პირადად ვფიქრობ, რომ ძალიან დიდი სირთულე მის შემთხვევაში სტუდენტებს, რომელიც მათ თემა შემოქმედებით მაგუნტმა გაართვა თავი და ამოხსნა ეს ამოცანა. ვფიქრობ, რომ ასე თუ ისე გამართლეს ნამდვილად და ძალიან დიდი გამოცდილებაც მიიღეს და ძალიან მნიშვნელოვანია ეს ჩვენ. კი ბატონო, დიდი მადლობა. სამწუხაროდ ჩვენი დრო იწურება. მადლობა, რომ მიიღეთ მონაწილეობა ჩვენს დისკუსიაში. მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენ საუბრობდით კინომსახიობთა თეატრის სპექტაკლზე სისხლიანი ქორწილი, რომლის რეჟისორი გახლავთ გიორგი სიხარულიძე. ეწვიეთ თეატრს, იარეთ თეატრში, ნახეთ ეს სპექტაკლი, ვისაც ჯერ არ გინახავთ, თუ გინდათ, რომ აი მართლა სიცოცხლეც ავსე ახალგაზრდები ნახოთ სცენაზე. ძალიან ნიჭიერები, სცენური მომხიბლელობით გამორჩეულები, მაშინ უნდა ნახოთ სწორედ სისხლიანი ქორწილი და იქნებ რაღაცაში თქვენც არ დაგვეთანხმოთ და კარგი იქნება თუ კომენტარებში მე გაგვიზიარებთ თქვენ მოსაზრებას. დროებით, გემშვიდობებით, ნახვამდის, მადლობა თქვენ. მადლობა.